ევროპაში ვაქცინაციის მასშტაბური პროგრამა ამოქმედდა. კორონავირუსის საწინააღმდეგო პრეპარატით მოსახლეობას უკვე მეორე დღეა ცრიან, თუმცა პირველ ეტაპზე ვაქცინაციას მეტ პერსონალს და ასაკოვან ადამიანებს უტარებენ. პანდემიის პირველი ტალღის შემდეგ მსოფლიოში COVID-19-ის 80 მილიონ 300 000 შემთხვევა დადასტურდა. აქედან კორონავირუსმა 1,750,000 ადამიანი იმსხვერპლა. Lombardis Kala Kodonios, Kliniki Sektani, Romelijer Gidev Teberwalshi, Covid-19 Inficirebul Pirvel Patients Mkurnaloda, Med Personal Shoris, Pfizer is at a BioNTech's vaccine, Erterti Pirveli Aitra. Italiashi Covid-19 is Pirveli Shemtova, Soret Kodonios Gamolinda, Taramdeni Medreshimastan, Ertet Lombardis Gidev Tra Kala Kichaiketa, Esiko Italiashi Pandemis Tesetresi, Otsi Teberulis Garceneba, Kodonios Kliniki's Med Personals, Tresa Tsuchers. Yes, I think that. Questo serve ad esempio. Vaccinazione italiana მეორე დღეა მიმდინარეობს. Lombardis რეგიონის გარდა კორონავირუსის საწინააღმდეგო პრეპარატით მედ პერსონალის და ასაკოვანი მოქალაქეებისაც რა ინტენსიურად დაიწყეს ბერგამოშიც, სადაც პირველი ტალღის დროს უმძიმესი ვითარება იყო. ევროკავშირის წევრი ქვეყნები წლის ბოლომდე Pfizer-ის ვაქცინის 12 მილიონ ნახევარ დოზას მიიღებენ. ორ ეტაპად 6 მილიონზე მეტი ადამიანისაც რა იგეგმება. ვაქცინაციის პროგრამა ორგანიზაციის წევრი ქვეყნების დიდმა ნაწილმა ერთ დღეს დაიწყო. დღეს მათ შეუერთდება ბელგია. გერმანიის რამდენიმე რეგიონში კი პროგრამა დროებით შეაჩერეს. მიზეზად იმას ასახელებენ, რომ ტრანსპორტირებისას პრეპარატის შენახვის პირობები დაირღვა. ამის მიუხედავად BioNTech-მა კლინიკებს მათი გამოყენების ნება დართო, მაგრამ სპეციალისტებმა ვაქცინის მიღებული პარტიის გამოყენებისგან თავი შეიკავეს. ეს იმ ფონზე, როდესაც გერმანიაში COVID-19 შემთხვევების რიცხვი კვლავ მაღალი რჩება. კორონავირუსის შემთხვევების რიცხვი კვლავ მაღალია, ისევე როგორც გარდაცვალების ფაქტები. დღეს 300 ადამიანი გარდაიცვალა, რაც იმას ნიშნავს, რომ პანდემიის მსხვერპლთა რაოდენობამ 30,000-ს გადააჭარბა. დაინფიცირების დინამიკა დამოკიდებულია უპირველეს ყოვლისა ჩვენს ქცევაზე. მნიშვნელოვანია კონტაქტები შევამციროთ, განსაკუთრებით საახალწლო დღეებში. Vaccinacijos programa მეორე დღეა მიმდინარეობს საფრანგეთში, ესპანეთსა და საბერძნეთში, სადაც მეტ პერსონალთან ერთად 10 სასულიერო პირებმა ჩაიტარეს. პორტუგალიამ Pfizer-ის გარდა ხელშეკრულებები ვაქცინის შესაძენად უკვე გააფორმა სხვა კომპანიებთან, მათ შორის Moderna-სთან და Sanofi-სთან. დაცული მინდა ვიყო და 10 ამიტომ ჩავიტარე. თუ საკუთარ თავზე არ ფიქრობ, სხვებზე მაინც უნდა ვიფიქროთ. მაგალითად, მშობლები მყავს სახლში და არ მინდა რამე დაემართოთ. Ავსტრიაში კი ბრიტანელ ტურისტებს ეძებენ. სამთო კურორტ ვერბიერში სასტუმროებიდან 200-ზე მეტი ინგლისელი გაუჩინარდა. მიზეზი ადღიანი კარანტინის თავიდან აცილება იყო, რომელიც ავსტრიამ დიდ ბრიტანეთიდან ჩასულებისთვის ვირუსის ახალი შტამის გავრცელების გამო შემოიღო.